ამ მშვიდობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ნუ პირველი საათიდან ფაქტურად ერთად ვართ მაგრამ დღეს პარასკევია მოგეხსენება და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები გელა გნოლიძე ბაბი კერკიტაძე და თათა გიორგობიანი მივესალმები ჩემს უძვირფასე სტუმრებს საღამო მშვიდობის როგორ ხართ ამეც ძალიან კარგად ვარ მიხარია ის რომ გვესტუმრეთ ახალი სიმღერით გვექნება ცოცხალი შესრულებაც და მოკლედ სიახლეებია თქვენსკენ ხო როგორ მივხვდი უცოცხლესი საინტერესო ხო სიახლეებია რა ვიცი მაინც ესეთი ფორმატში ვარ გადაცემაში რა ხდება ეს მითხარით ეს ფორმატში ვარ და გადაცემაში ყოველას ახალ-ახალ რაღაცებს თავაზობთ ახალ-ახალ სიმღერებს ხუმრობებს და ასე თქო სუ სიახლეებში ვარ ახალ სეზონზე რამე სიახლეებს ხომ არ გპირდებით და პირდებით თქვენს გულშემატკივრებს. ო, ეს აქ უნდა ის ტრდება. ეს ო, ისეთი იყო რომ უეჭველი კი, მაგრამ ჯერ ვერ გეტყვით, ხო, ჯერ ვერ გეტყვით. ახალ სეზონზე ბევრ სიახლეს გპირდებით. იქნება სიახლეები. რა თქმა უნდა, განახლებული ამბები. და რა თქმა ბევრი კარგი სიმღერა იქნება, რომლითაც შემდგომ უკვე ჩვენს ტალღას ესტუმრებით, როგორც თუნდაც დღეს, ხო? იმიტომ რომ აი სიმღერა, რომელიც მოვისმინეთ, რომელიც დღეს დაპრემიერდება თქვენებური ვერსია თქვენი შესრულებით მე პირადად ძალიან მიყვარს გიოს შესრულები და ძალიან მომწონს ეს ახალი ვერსია ასე რომ მიხარია ის რომ დღეს გვესტუმრეთ კარგით რაც შეეხება ცოცხალ შესრულებას ეს გახოთ სიმღერა როგორო აქ რა წერია გაზაფხულია ხო გაზაფხულია ეს არის ნინი ბადორაშვილის ძაწე უკვე ზაფხულია მაგრამ მართალია რომ ზაფხულია მაგრამ გვენეტრება გაზაფხულია კი და არაჩვეულებრივი სიმღერა არის ეს ისე ოღონდ ძალიან ექსპრომტად იმიტომ რომ სათარ ვიყავით მომზადებულები და აი გიორგი რა მომზადება გინდათ ახლა აი რატო იცით ხოლმე რა ეს რატო იცით რა მომს არ ვიცი რა მომზადება გინდა მე ვფიქრობ ხო ნამდვილად არ ჩერდება მომზადებას რა ხში იმდენი რამე ხდება რომ ახლა ესე თქვი მომზადებაში მას გულისხმობთ ჩვენ უნდა ვიმღეროთ ახლა ეთერში გასულ მზა ვერსიაზე იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ვთქვათ ფონოგრამები მინუსები ასე ვთქვათ მინუს ფონოგრამა კი მომზადებული ხო და ესე ზედრც უნდა ავყვეთ ამას. ან ბენდის თანხლებით უნდა ამასულიყავით. მაშინ ბენდი შემოვიყვანოთ. ხო, ისე საინტერესო იქნება შემდგომისთვის რაღაც ეს ცოცხალი ინსტრუმენტები და რაღაცა ფიანობაში. კი, არის ხოლმე ზოგადად ჩვენთან მსგავსი კი სიმღერის პრემიერები, ცოცხალი შესრულება და ვფიქრობ შემდეგში ნუ ეხა აგვისტოა, ალბათ სწორედ ამიტომაც ვერ მოახერხეთ და შემდგომში გელოდებით. სრული შემადგენლობით. კარგი, გელა, ეხლა მე მაინტერესებს შენთან რა ხდება. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი მომღერალი თანამშრომლობს შენთან, ძალიან ბევრი მომღერალი სტუმრობს ხოლმე არ დაიდარდოს ახალი სიმღერებით, რომელიც შენთან მზადდება და აი ახლა რა ხდება შენთან სტუდიაში რა სიახლეებია. სტუდიისთვის ვეღარ ვიცლი ამ გადაცემის ფარგლებში დიდი შრომაა საჭირო და ნუ მეტნაკლებად მიწევს სტუდიაში ყოფნა, მაგრამ მაინც ვახერხებ. ახლა ხანს აი ქუჩის ბიჭების ეს კლიპი გამოვიდა, რომელიც უკვე დაახლოებით თუ არ ვცდები რამოდენიმე თვეა მზად აქვთ ბიჭებს და ელოდებოდნენ ან შესაფერის დროს რომ დაიპრემიერებინათ და როგორც იქნა კლიპიც დამთავრდა გააკეთეს რა ვიცი მე ვფიქრობ რომ კარგი გამოვიდა საზაფხულოა სხვა გეგმები არის რაღაცებს ვაკეთებ ჯერ წინასწარ არ მინდა საუბარი ჩემ სიმღერასაც სოლო სიმღერასაც მე ვიცი ხო რაღაცა სიმღერები არის ხო სოლო არის და რომელიც აღარ დაადგა საშუალი რომ დამთავრდეს და რახანც ახლა სეზონი დავამთავრეთ გადაცემაში და გვაქვს თავისუფალი დრო ალბათ ანუ ეს ერთი თვე ფაქტორად არის იმისთვის რომ რაღაცები შეიქმნას გაკეთდეს იგივე დასრულდეს ხო ის წამოწებული სიმღერები გოგონებო თქვენსკენ აი რა სიახლეებს ველოდოთ იგივე ეს იგივე თათა მოკეთეს გადაცემის ფარგლებში და გადაცემის ფარგლებს მიღმაც თუ არის რაღაცა რასაც შეიძლება გადაცემაში ხო ნუ თანამშრომლობ და გადაცემის გარეთაც ესე გვიწევს ხოლმე რაღაცა გასვლები, პატარ-პატარა კონცერტები და ეხლა აი დღეს მე და გელა მოვდივართ სტუდიიდან პირდაპირ რაღაცა ჩემს ავტოროსაც შევეჭიდე და დიდი იმედი მაქვს რომ მსმენელი კარგად მიიღებს და კარგად
კარგი რაღაცა გამოვა პროდუქტი. ნახოთ ეს და ავტორი იგივე იქნება, ალბათ ავტორი არ მუსიკისაც და ტექსტისაც და არ ვიცი რა გამოვა. ნახოთ. წარმატებებს გისურვებ. მუსიკის ავტორის ტექსტის ავტორიც მეორე კლიპსაც გადაიღებს, იმისი ავტორიც იქნება და ასეთ ნიჭიერი ადამიანი. ანუ ქართულ ეროვნულ სიმღერაზე არის საუბარი, ხო? იციახ, დიახ, ესე გადავწყვიტე რატომღაც, იმიტომ რომ აინც რადგან საქართველოში ვარ, ჯობია რომ ის უკეთესი ქართულზე ერთი რატომ. რა თქმა უნდა, არც ერთი. ქართულ ენას რა ჯობია. და რაღაცა ისეთი მხიარული რაღაც გამოვა ალბათ. ნახოთ, დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან კარგი, ისეთი ენერგიული პოზიტივი კარგად მიიღებს, კარგად მიიღებს ჩვენი მსმენელი. ძალიან კარგი. როგორც მივაწოდებთ, ისე მიიღებს, შესაბამისად პოზიტიურად მიწოდებული სიმღერა იქნება პოზიტივი. პოზიტივი, კი ბატონო. რა შეეხება ზაფხული არის ყოველთვის მომღერლებისთვის დატვირთული, იმიტომ რომ სუ თბილისში პრაქტიკულად არაფერი ხდება ამ კუთხით და სუ გასურთი ღონისძიებებია და აგერ მე და თათა 8-ში ბათუმში ვიქნები, თუ 9-ში თათა 9-ში ბათუმში ვიქნება კონცერტი, მერე მე და გელა გადავინაცვლებთ ახალციხეში Color Fest-ზე და იქ ვიქნება კონცერტი და ესე შემოვიდა. მაგრამ საინტერესო გეგმები გაქვს. სანამ სექტემბერში გავალთ ეთერში, მანამდე ვირბენთ საქართველოს გარშემო და რა თქმა უნდა აქვე ჰეშტეგით Spend Your Summer in Georgia აქვე ჩავაქსოვოთ ეს ამბავი. კი ბატონო, და ბოლოს სანამ დაგემშვიდობებოდეთ გელა გნოლიძე Night Show ბენდი სხვა ღელავს. ხო, ამ სიმღერაზეც ვიტყვი აუცილებლად. კი, აუცილებლად, სანამ გავაჟღერებთ. გადაცემის ბოლოს სიმღერაზე რო ფიქრობდით, აი ამ სიმღერასთან დაკავშირებით ძალიან გვინდოდა, იმიტომ რომ გიოს ყველა იცნობს, ყველა ძალიან ინატრება და ეს სიმღერა განსაკუთრებით თან მისი დაბადების დღე მოდიოდა და ზუკავს თხოვეს თუ იქნებოდა შესაძლებლობა რომ გვემღერა და ნუ თან დიდი მადლობა მის ოჯახს, გიოს ოჯახს და ყველას ну могца неба აქედან ვხდი მადლობას და ცოტა სარისკო იყო იმ მომენტში რომ რაღაც სპეციუს ხიძე უნდა გაგვიარა რომ არ შეიძლება ამ სიმღერის არც გაფუჭება არც ზედმეტად რაღაცა ისე უხეშად ჩარევა და ძალიან სარისკო იყო მაგრამ რახამს ხალხს ესე ძალიან შეუყვარდა და ითხოვენ გამოგვივიდა და თვითონ ზუკასაც ძალიან გაუხარდა აი ძალიან მაგარი ვერსია ძალიან დიდი მადლობა მათ, ძალიან დიდი მადლობა მსმენელებს, ძალიან დიდი მადლობა გოგოებს, რომ ესეთ კარგად მღერიან და მიწევენ პატრონს. მადლობა შენ, რომ ესე კარგად ხელმძღვანელობ გელა. ნუ შედგა თქვენი, შედგა თქვენი ერთობლივი პროექტი. და იცი რა მაინტერესებს, ანუ ექსკლუზივი გვეკუთვნის ჩვენ, ხომ? ანუ სატელევიზიო პრემიერა თავისთავად შედგა ამ სიმღერაზე, ხალხმა იცის, მოისმინა, შეიყვარა და ეხლა უკვე ექსკლუზიური რადიო პრემიერა ჩვენს თაობაზე შედგება. კი ბატონო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის.